ბევრმა კი ირწმუნა იგი ბრბოდან და ამბობდნენ: როცა მოვა ქრისტე, მეტი ნიშნები გააკეთოს ვიდრე ამ კაცმა გააკეთა. მოისმინეს ფარისელებმა, რომ ხალხი ამას ჩუქჩულებდა მის შესახებ და გაგზავნეს მთავარმღვდლები და ფარისევლები მსახურები, რომ დაეპატიმრებინათ იგი. უთხრა მათ იესომ: კიდევ ცოტა ხანს ვარ თქვენთან და მივდივარ მისთან, ვინც მომავლინა მე. მე ძებთ და ვერ მიპოვით და სადაც მე ვიქნები, იქ თქვენ ვერ მოხვალთ. თქვეს იუდეველებმა ერთმანეთში: სად მიდის ეს, რომ ვერ ვიპოვით? ნუთუ ბერძნებში აპირებს წასვლას, რომ ბერძნებს ასწავლის. რას ნიშნავს ეს სიტყვა, რაც თქვა: მეძებთ და ვერ მიპოვით და სადაც მე ვიქნები, იქ თქვენ ვერ მოხვალთ. მოხვალთ? დღესასწაულის უკანასკნელ დიდ დღეს იდგა იესო და ხმამაღლა თქვა: თუ ვინმეს სტყურია, მოვიდეს ჩემთან და სვას. ვინც ირწმუნებს მე, როგორც წერილი ამბობს, მისი მუცლიდან გადმოდინდება ცოცხალი წყლის ნაკადები.